გამარჯობა. მოკაცრავად. გამარჯობა. ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გაუძღვებით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ საკითხებს, რომელთაც უფრო ცლად შემდეგი 45 წუთის განმავლობაში მოვიხილავთ. გადაცემის პირველ ნაწილში დროს დაუთმობთ ინტერვიუს ანა აბაშიძესთან. ანა ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტია და ის ისეთ საკითხებს მიმოიხილავს ინტერვიუში, როგორიცაა შეზღუდული შეძლებების მქონე პირის მიმართ ჩადენილი ძალადობა, პოლიციელების მხრიდან ჩადენილი ძალადობის ფაქტები, დანაშაულის სისტემურობა, სასჯელის არასათანადოზომები და თვალშისაცემი დაუსჯელობის პრაქტიკა. ინტერვიუს ფორმატში ასევე მოისმენთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა, მათი ოჯახის წევრებისა და თემაზე მომუშავე აქტივისტების პოზიციას პატრულ ინსპექტორის მიერ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე არასრულწლოვანზე ძალადობის ფაქტის შესახებ. დღეს გადაცემაში ასევე მოგიყვებით საოჯახო ტიპის სახლზე, რომელიც ორგანიზაციამ ხელი ხელს ბათუმში გასული წლის ზაფხულში გახსნა, როგორ ცხოვრობენ ლაშა, რუსუდანი, მარიამი და თინი, ასევე რა უპირატესობა აქვს მსგავსი ტიპის საცხოვრებელს, უფრო მეტ სიუჟეტიდან გავიგებთ. უკრაინა რუსეთის მხრიდან თავდასხმის საფრთხის წინაშე დგას. უკვე რამდენიმე კვირა, რაც თვალს ვადევნებთ რუსეთსა და დასავლეთის ქვეყნებს შორის მოლაპარაკებებს. თემას უფრო ცალკე მიმოვიხილავთ გიორგი ბილანიშვილთან ერთად, ის რონდელის ფონდის მკვლევარია. აქვე გეტყვით, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება გადაცემის Facebook გვერდზე შეგწირათ, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად იაქტიურად გადაცემის Facebook გვერდზე. ახლა კი დაუბრუნდეთ ივანე პირველ ჰეშტეგს. დაუბრუნდეთ 24 იანვარს გავრცელდა ვიდეო მასალა, რომელზეც პოლიციელის მიერ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე არასრულწლოვანზე ძალადობის ფაქტი იყო ასახული. შემთხვევა სოციალურ ქსელში და არამხოლოდ დიდი გამოხმაურება მოხდა. მოგვიანებით კი ცნობილი გახდა, რომ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა დააკავა ორი პატრულ ინსპექტორი, დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობისა და დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის მიმართ ჩადენილი ძალადობის შემთხვევების, ასევე პოლიციელების მხრიდან ჩადენილი ძალადობის ფაქტების, დანაშაულის სისტემურობა, სასჯელის არასათანადო ზომებისა და დაუსჯელობის გავრცელებული პრაქტიკის შესახებ ვრცელი ინტერვიუ ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტთან ანა აბაშიძესთან ჩავწერეთ. ინტერვიუს ფორმატში ასევე მოვისმენთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა, მათი ოჯახის წევრებისა და თემაზე მომუშავე აქტივისტების პოზიციას და გამოხმაურებას მომხდართან დაკავშირებით. რამდენიმე დღის წინ მედიაში გავრცელდა ვიდეოკადრები, სადაც ჩანს, რომ სამართალდამცავი 17 წლის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოზარდს ისნის მეტროსადგურში ფიზიკურად უწოდებდა. მოზარდს თან ახლდნენ მეგობრები, ერთ-ერთმა მათგანმა კი ეს ფაქტი გადაიღო. ანა, მოგესალმები. პირველ რიგში თქვენი როგორც იურისტი შეფასება გვაინტერესებს, სამართლებრივად თქვენ ამას როგორ შეფასებთ? მოგესალმებით და მადლობა ჩემი მოწვევისთვის. ერთი სიტყვით რომ შევაფასოთ, ეს არის რეალურად სისტემის მხრიდან მოქალაქეზე ძალადობა, ჩაგვრა, რომელიც სიძულვილით არის მოტივირებული, რას გულისხმობ სიძულვილში, ამასაც დავაკონკრეტებ. როდესაც სისტემამ და განსაკუთრებით ძალოვანმა სისტემამ იცის, რომ მოქალაქე არის მოწყვეტილი ჯგუფის წარმომადგენელი, ის ბავშვია პირველ რიგში და ამავდროულად მან იცის, რომ კონკრეტულ ადამიანს ადამიანი არის შეზღუდული შესაძლებლობის, რის გამოც მასთან კომუნიკაცია იყო პრაქტიკულად გართულებული და ამის გათვალისწინებით იყენებს აბსოლუტურად არალეგიტიმურ ძალას, ჰენს ამ ბავშვს და ტკივილს აყენებს. ეს არის სისტემის მხრიდან კარგად გააზრებული ძალადობა, რომელიც რეალურად ჩვენი შეფასებით ყველა გარემოების გათვალისწინებით, რასაც აქამდე ხედავთ, არის წამება. იმიტომ რომ აქ არის ძალიან ცხადად მიზანი, ბავშვის დაშჯის მიზანი, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ კადრებში, რომ ის ერთი ადგილიდან გადაჰყავთ ფარულ მოფარებულ ადგილას ოთახში, დიდი ალბათობით იმის გამო, რომ სწორედაც რომ კამერებმა არ დააფიქსიროს ეს ძალადობის აქტი და რეალურად ხდება ფიზიკურ ძალის გამოყენება, რომელიც ძლიერ ტკივილს განაცდევინებს, როგორც ფიზიკურს, ისე ემოციურ ტკივილს არასრულწლოვანს. ეს სისტემურია. შემაწრწუნებელი კადრები გავრცელდა რამოდენიმე დღის წინ ტელევიზიებით, სადაც მოძალადე პოლიციელი ძალადობს არასრულწლოვან ბავშვზე, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე, კერძოდ სმენის არ მქონე. მე როგორც სმენის არ მქონე ბავშვის მშობელმა
აღშფოთებული დარჩი ამ ფაქტით, ამიტომ გამოიწვია ამ ფაქტმა ასეთი საპროტესტო აქციები, აქციები, რომლებიც დაიწყო თბილისში და გავრცელდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. ეს არის სისტემური დანაშაული, მე როგორც მშობელი, როგორც საქართველოს მოქალაქე ვთვლი. და მსგავსი ფაქტები არ უნდა განმეორდეს, ეს პოლიციელები უნდა დაესაჯონ სამაგალითოდ, რომ შეშინდნენ სხვები და მსგავსი რამე ვეღარ გაბედონ. პირველი უმთავრესი თემა, რომელიც არის წამოჭრილი, ძალადობა. მითუმეტეს პოლიციელის მხრიდან, მითუმეტეს შეზღუდული შესაძლებლობა მსქონე პირზე და მითუმეტეს არასრულ წოვანზე. აქ არის ძალიან რთული თემა. არც ისე ადვილია ჩემთვის, ისევე როგორც ყველა თქვენგანისთვის და განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ჩვენი უდიდესი პრობლემა არის ის, რომ ცხოვრობ საქართველოში. ნამდვილად, იმიტომ რომ სხვა ქვეყნები არიან ადაპტირებული და ჩვენ საშინლად არა ადაპტირებულ გარემოში ცხოვრობ. განათლება არ აქვს ადამიანებს შეზღუდული შესაძლებლობის პირების მიმართ მოპყრობაზე და არც იმაზე, თუ რას ნიშნავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში თქვენ თქვით, რომ და ვიდეოში ძალიან კარგად ჩანს, რომ მეგობრები, დაზარალებულის მეგობრები ამ შემთხვევაში, რომელსაც სტატუს მიენიჭებენ უკვე, ამბობენ, რომ მას არესმის და პასუხის გაცემაც უჭირს. ამ შემთხვევაში სამართალდამცავებს თუ აქვს ზოგადად რაიმე ტიპის მიდგომა ან სტანდარტი, თუ ადამიანი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რა მეთოდოლოგიით სარგებლობენ ისინი? დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენ ადამიანები ერთმანეთისგან განსხვავდება, მაგრამ თავართ თანასწორებით და სრულფასოვანი ადამიანები. ეს ბიჭიც, ეს პატარა უბრალოდ არასრულოვანი ახალგაზრდა ბიჭი არის თანასწორი და სრულფასოვანი მოქალაქე. მას კომუნიკაციის პრობლემა არ აქვს. კომუნიკაციის პრობლემა აქვს სამართალდამცავს. ეს ანუ აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვისკენ არ გადავწიოთ პირობითად რაღაც ტიპის პრობლემა. პრობლემა აქვს სამართალდამცავს. იმიტომ რომ ჟესტური ენა, რომლითაც საუბრობს ეს ადამიანი, არის უკვე საქართველოს კანონმდებლობით აღიარებული რეალურად კომუნიკაციის ოფიციალური ენა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რომელსაც ეს ჭირდებათ. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ ჩვენთაგანი, განსაკუთრებით რომელსაც ფუნქციურად ევალება ადამიანებთან ურთიერთობა და მათი დაცვა, ვალდებულია იცოდეს ამ ადამიანების საკომუნიკაციო ენა და შეძლოს კომუნიკაცია. რა იციან სამართალდამცავებმა ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობის შესახებ? რა არიან თუ არა სათანადოდ გაწვრთნილები? მაგალითად, სულ მცირე კომუნიკაცია ადეკვატური ხომ უნდა დაამყარო ადამიანთან? არც ერთი ეს კრიტერიუმი რეალურად დღეს არ არის დაკმაყოფილებული. მარტივად რო ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, რომლებიც სხვადასხვანაირი კომუნიკაციის თუ სხვადასხვა ტიპის შეზღუდული შესაძლებლობის პირები არიან, მათთან ურთიერთობა სისტემამ უბრალოდ არ იცის და ეს არის სისტემის პრობლემა. თუმცა აი ამ გარდა თქვათ კომუნიკაციისა, ჟესტური ენის ცოდნა პოლიციელს კი არა, ზოგადად კონსტიტუცია არ აქვს ბევრს წანაკითხი. ამას გარდა პრობლემა კიდევ მრავლად არის, რომელზეც ჩვენ წლების განმავლობაში მუშაობთ. ხო ხშირია მაგალითად ადამიანები, რომლებიც თქვათ მენტალური შეზღუდვის მქონე ან ინტელექტუალური შეზღუდვის მქონენი არიან და დანაშაულის მსხვერპლები არიან, მიდიან პოლიციაში, განაცხადს აკეთებენ დანაშაულის შესახებ და ისეთი, როგორ გითხრათ, სტერეოტიპულია ჩვენი სისტემა, რომ ამ ადამიანებს მარტო იმის გამო, რომ შესაძლოა ჰქონდეთ ინტელექტუალური შეზღუდვა, არ გვანანსხვებს, ესე რომ ვთქვათ, ამის გამო მას უბრალოდ არ უჯერებენ, არ ემსახურებიან და ტოვებენ ძალადობის გარემოში. აჭარაშიც მოხდა, არ დავასახელებ სოფელს, ისეთი ფაქტი, როდესაც სმენის არ მქონდეს, რომელმაც ჟესტური ენაც არ იცოდა, ოჯახის წევრების გარეშე ჩამოართვეს ჩვენება, იმიტომ რომ მეზობელმა უჩივლა და იმ ჩვენებაზე ხელის მომწერი იყო ის მეზობელი, რომელმაც უჩივლა. ნამდვილად უნდა უფრო მეტი ინფორმაცია მიეწოდოს პოლიციელებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებზე, დარღვევის ფორმებზე, უნდა იყვნენ ისინი ინფორმირებული, იმიტომ რომ ხშირად მათ პირად გამოცდილებას ეყრნობა თუ ის როგორ მოიქცევიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთან. ეს არა ადამიანურად მოეყრენ და აწამეს
არ წაუკითხეს დავშოთ მისი უფლებები და მისი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ანუ მიმართ იყო დამცინავი დამოკიდებულება და არასერიოზული. ავალაპარაკებ აბა ერთი ცოტა ისეთი მომენტია, როცა დაცინი ადამიანის შეზღუდული შესაძლებლობის გამო. პირველი შემინდა აღნიშნო, როდესაც ნახე ეს კადრები, ჩემთვის როგორც ადამიანისთვის ემოციურად ძალიან ძიმესაყურებელი იყო. ადამიანზე ძალადობა ის მიუღებელია ყოლა და მithumelis ეს როდესაც ხდება პოლიციელების მხრიდან. ადამიანები რომლებიც იცავენ ჩვენ უფლებებს, არ უნდა არღვევდნენ ჩვენ უფლებებს, ასე რომ ვთქვათ. კიდევ ის მინდა აღნიშნო, რომ ის მეორე პოლიციელი, რომელიც იქ იყო და რომელიც არ ჩაერი ამ სიტუაციაში, ისიც ძალიან მკაცრად უნდა დაისაჯოს. ადამიანს, რომელსაც შეეძლო ეს სიტუაცია განემუხტა. ესე არ შეიძლება მხოლოდ ერთი და ორი პოლიციელი დაჯდეს, ეს სისტემა არ დაეშლება, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ ძალიან ბევრი ფაქტები ხდება. ეს ფაქტი საბედნიეროდ ერთ მომოქალაქემ გადაიღო და აჩვენა ეს ტელევიზიის საშუალებით, მაგრამ ისეთი ბევრი ფაქტებიც გავიგია, რომელიც ჩვენებად სამწუხაროდ ვერ ხდება და არც ფიქსირდება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. ანა პოლიციის მხრიდან არასათანადო მოპყრობის ცემის თუ სხვა ძალაუფლების გადამეტების შემთხვევები პირველად არის მის მედიაში საქართველოს მოქალაქეთა აღქმაში დიდი ხანია პოლიციელი დაცულობის ნაცვლად რიგ შემთხვევაში შის იწვევს. სულ რაღაც ერთი თვის წინ ჩვენმა კოლეგებმა გიორგი აროპელიძემ და რატი რატიანმა ღიადი საუბრეს მათ შორის ჩვენს ეთერშიც მათზე განხორციელებული ფიზიკური ძალადობის შესახებ ბათუმის მეექვსე განყოფილებაში. მე რა ვთქვი პოლიციელებს მინდა მიმართო რომ ხალხო ეგ არაა ნორმალური რა. ან თქვენ რასაც ყოველდღიურად აკეთებთ ანუ ეგ არაა ნორმალური და ანუ ამას არ შევებულებით რომ იცოდეთ რა. ანუ თქვენ ახლა ხალხს რასაც უკეთებდით ხო, რა ვიცი 2012 წლამდე მაგალითად, არ ვიცი ანუ ეგრე გამომვიდა რომ პასუხი არავის არ მოგეთხოვათ. მე ანუ ამა დროსაც არ მოგეთხოვათ პასუხი, არ ვიცი ლევან აბზიანიძის ამბავზე, ლუკას ირაძის ამბავზე და ასე შემდეგ და არ ვიცი როგორ ჩანს განსა რომ ყველაფერი შეგიძლია. საქმესთან დაკავშირებით საუბარი. საქმესთან დაკავშირებული უბრალოდ რაღაცა კანონდარღვევა კი არა, ანუ 5 და 7 ადამიანი ერთ ადამიანს რო 100 სხლიანებს ან პოლიციის თანამშრომლებს. ეგ ანუ ადამიანობაზე უარის თქმა არა. ანუ ეგ აგვიხსენით მართლა, აი რაღაც ამ ქვეყნის მოქალაქეებს აგვიხსენით, 7 ადამიანი ერთ ხელბორკილ დადებულ ადამიანს რო შედგებით და უთხრამთ, ანუ ეგ რა საერთოდ? ანუ სახში რომ მიდიხართ, აუ ჩაულებრივად აგძელებთ ხოლმე. აქვე შეგვიძლია ბოლო დროის ყველაზე გახმაურებული შემთხვევებიც გავიხსენოთ, ლუკას ირაძის ამბავი, დემურსტურუას შემთხვევა. საინტერესოა რას ამბობს ეს შემთხვევები, ფაქტების სისტემურობა, შეიცვალა თუ არა პრაქტიკა და მიდგომები სამართალდამცავების მხრიდან მოქალაქეების მიმართ. პირველ რიგში ვთქვათ ის, რომ ამ ქვეყანაში თუ ვინმე საქმის უფლება ლეგიტიმური ძალა გამოიყენოს, ეს არის პოლიციელი და ზოგადად სამართალდამცავი, ხო? ანუ მათ აქვთ იარაღი, მათ აქვთ უფლებამოსილება ძალის გამოყენების. სხვა ნებისმიერ ადამიანს არ აქვს და თუ ამას გააკეთებს, ის დანაშაულს ჩადის. პირველ რიგში აი ამის გააზრება გვაფიქრებინებს იმას, რომ ასეთი ადამიანები და ასეთი სისტემა თუ არ არის კარგად კონტროლის ქვეშ, ანუ ბალანსი თუ მას ხელისუფლების სხვა შტოს, სხვა წარმომადგენელი არ აკონტროლებს, ის ამ ძალაუფლებას აუცილებლად გამოიყენებს ბოროტად. ბევრი ისტორია რომ ეს თქვენ გაიხსენეთ, აბსოლუტურად რელევანტურია და რომელ შემთხვევაში გახსენდებათ ადეკვატური, სრულყოფილი და სამართლიანი დასჯა. ერთადერთი შემთხვევა, რომელზეც რაღაც მაინც გააკეთეს, ეს იყო ლუკას ირაძის საქმე, ხო მართალია? მაგრამ ლუკას ირაძის ბავშვის თვითმკვლელობამდე მიყვანის საქმეშიც კი უშუალო დანაშაულის ჩამდენი პირი, კონკრეტულად ერთი ადამიანი დაისაჯა. თუმცა იქ იყო საუბარი, რომ სხვა პირებიც იყვნენ ამ საქმეში, ესე ვთქვათ, უფრო მაღალი თანამდებობის პირები, გარეულები. მაგრამ სისტემამ არც კი აბსოლუტურად არაფერი თქვა სხვა ადამიანებზე, რომლებსაც მეტი, ესე ვთქვათ, ვალდებულებები აქვთ და უფრო მეტიც ეს ადამიანი, რომელიც ბავშვის თვითმკვლელობამდე მიიყვანა პრაქტიკულად, იძალა და მასზე და თავი მოიკლა ამ ბავშვმა ამ ზეწოლის გამო, სისტემამ რამდენიმე თვეში გაათავისუფლა. როდესაც ძალაუფლება ფორმალურად აქვს პოლიციელს და ხედავს როგორი დაუსჯელობაა ირგული და ხედავს მისი კოლეგები როგორ თავს იძრენენ პასუხისმგებლობებისგან სამართლის წინაშე, ეს არის მათი წახალისება და უკვე ეს წახალისება დამოკიდებულია სიტუაციაზე. და მე აქვე გავხსნა 5 ივნისის აქციებს, როდესაც თქვენი კოლეგები ჟურნალისტებს ნახეთ როგორ მოექცნენ და იქ რა შეგდა პოლიციელი არაფერს და არაფრის ქნაც არის ზუსტად ძალადობა, იმიტომ რომ მათ ევალებოდათ იმ მომენტისთვის დაეცვათ
ჟურნალისტები მოძალადეებისგან. ასე რომ პოლიციელი იმოქმედებს თუ უმოქმედოდ იქნება, ორივე შემთხვევაში შეიძლება ადამიანი დააზიანოს და ეს დაზიანება ხშირ შემთხვევაში ფატალურიც კი აღმოჩნდება. ესეთ უცხინარ სიტუაციაში რაღაც ადამიანის მიმართ პირდაპირ განახორციელო ძალადობა ისიც დამცინავი რაღაცა მიზეზით და კონტექსტით რომ შენ მას ალაპარაკებ ეს ვიცი ათამაგად მეტად დანაშაული არ ვიცი აქ რამდენად შეიძლება გაზომო დანაშაულის სიმძიმე მაგრამ მე არ ვფიქრობ რომ ეს პირველი ფაქტია ეს არის ფაქტი რომელიც უბრალოდ ფიქსზე დაფიქსირდა და ჩვენამდე მოაღწია მაგრამ ყოველდღიურ რეჟიმში და კვირეულ რეჟიმში ამდენი ასეთი ფაქტი ხდება კაცმა არ იცის ეს ბოლო პერიოდში გახშირდა უკვე ინტერვიუები სიუჟეტები ადამიანების ხედა რომ აი პოლიციის შენობებში ძალადობენ ვიღაცა ვიღაცა ფიზიკურად გაუსწორდნენ იმის გამო რომ რაღაცა თქვათ ვერათქმევინეს ან არათქმევინეს ან ასე შემდეგ ხო ეს სისტემურ დანაშაულს მიუთითებს და ერთი და ორი პოლიციელის უმკაცრესი დასჭი თუნდაც მე მგონია რომ ვერ მოაგვარებს ამ სისტემურ პრობლემას შეიძლება სისტემური მიდგომა რეფორმები და მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის საკითხებში ხაზგასმა იმისა რომ როგორი ეთიკური ნორმების დაცვა უნდა მოხდეს მათთან მიმართებაში კადრების ნახვა ცალსახად შემაძრწუნებელი იყო იქედან გამომდინარე რომ განსაკუთრებით სმენის არქონეები არიან მოწყვადი ჯგუფი იმიტომ რომ ჟესტურ ენაზე ამ ადამიანებთან კომუნიკაციის დამყარება თარჯიმნების ისიც ძალიან ცოტა თარჯიმანი ყავს საქართველოსში სხვას არავის არ შეუძლია. ამიტომ ყველა უწებას, ვისაც უწევს მოქალაქეებთან ურთიერთობა, ფიქრობ, რომ სახელმწიფო უნდა დაავალდებულოს, რომ ჟესტური ენა მინიმუმ საკომუნიკაციო დონეზე აუცილებლად უნდა ისწავლონ. დიახ, ანა, ამაზე მინდოდა მეკითხა თქვენთვის, რომ ასეთ შემთხვევაში, ასეთ ვითარებებში ბერგან გაჟღერებულა სახელმწიფო ინსპექტორის აპარატის საკითხი, დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც ამ შემთხვევაში გვევლინება აკონტროლებლად რაღაც კუთხით და თუნდაც აი ამ კონკრეტულ საკითხზე, რაზეც დღეს საუბრობთ, ძალიან სწრაფი გამოხმაურება და რეაქცია ჰქონდა. თუმცა ხელისუფლების გადაწყვეტილებით, როგორც ჩვენ ხედავთ, მარტის შემდეგ უკვე სხვა ორ დამოუკიდებელ სამსახურს მივიღებთ. თქვენ რაგანც და გაქვთ რა დამოუკიდებლობის გარანტია ექნება უკვე ამ ორ ახალ სამსახურს და არსებულის გაუქმებით რა შედეგებს მივიღებთ უახლოეს მომავალში? თუ გავითვალისწინებთ იმას, რატომ მოხდა ასე სწრაფად რეალურად სამ დღეში არსებული სისტემის გაუქმება, ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე, დავასკვნით ერთადერთ რამეს. პრობლემას ქმნიდა არა თვითონ ინსტიტუტი, არამედ ინსტიტუტის ხელმძღვანელი, რომელზეც როგორც ხედავთ, როგორც მოქალაქეები გარედან ხედავთ, გავლენა არ აქვს პოლიტიკურ ხელისუფლებას, ანუ ის დამოუკიდებელია. და ასეთ ვითარებაში, ოდესაც გავლენები ყოლგან არის, პოლიტიკური გავლენებისგან არც სასამართლოა გათავისუფლებული რეალურად, არავის აწყობს იყოს მაკონტროლებელი ორგანო სახელმწიფო ინსპექტორის სახით, რომელიც შეძლებს თავისი კომპეტენციის და ცხოვრების ფარგლებში გამოიძიოს და დასაჯოს სახელმწიფო მოხელეები. ანუ ეს ქცევა, რომელიც მაგალითად ქალბატონი ლონდა თოლორაიას და მისი უწყების წინააღმდეგ განახორციელეს სამ დღეში სიურპრიზად შეცვლილ გაუქმებული სამსახური, ნიშნავს იმას, რომ მიზანი ერთადერთია, გაუქმდეს გავლენების მიღმა მყოფი მაკონტროლებელი ორგანო. ჩვენ ასე გჯერა, ჩვენ ასე ვაფასებთ, რასაც ვუყურებთ და ეს რა შედეგს გამოიღებს? ძალიან ცუდს. მარტის თვიდან რეალურად ჩათვალეთ, რომ ასეთი დამოუკიდებელი მაკონტროლებელი ორგანო თან ხო განსხვავებულია, როგორი მაკონტროლებელია, ეს აკონტროლებს სახელმწიფო უწყებებს და ესე ვთქვათ მოხელეებს, რომ არ იძალადონ ჩვენზე, არ ჩაიდინონ დანაშაული მოქალაქეებზე, არ გამოიყენონ სახელმწიფოებრივი უფლებამოსილება და თავიანთი სტატუსი. თუ ისინი არ იქნებიან და სასამართლოც ამავდროულად არის ხშირად პოლიტიზირებული, რა დარჩენია მოქალაქეს, რომელიც სხვადასხვა სიტუაციის გამო შეიძლება გახდეს სისტემის მსხვერპლი? რეალურად არც ერთი უწყება, სადაც შეიძლება სამართალი ეძებოს. ანა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ საუბრისთვის. მნიშვნელოვანია, რომ კანონის წინაშე ყველა მოქალაქე იყოს თანაბარი და ამ შემთხვევაში საპოლიციო ძალებმა იზალო უფლება, რომელიც მათ აქვთ მინიჭებული, ბოროტად არ გამოიყენონ და პირიქით ჩვენს ქვეყანაში არსებობს სწორედ მაკონტროლებელი მექანიზმები, რომლებიც ამ ყველაფერს შეაკავებს. მადლობა კიდევ ერთხელ და თქვენ წარმატებებს გისურვებთ. Подкаст.
ახლა კი საოჯახო ტიპის სახლის შესახებ მოგიყვებით, რომელიც ორგანიზაციამ ხელი ხელს გასული წლის ივნისში გახსნა ბათუმში, მსგავსი სივრცე შეზღუდული შესაძლებლობისა და ფსიქოსოციალური საჭიროებების მქონე პირებისთვის შესაძლებლობაა დახურული ინსტიტუციის ნაცვლად საოჯახო გარემოში იცხოვრონ და თავის საზოგადოების სრულფასოვან წევრებად იგრძნონ. ბათუმში ეს პირველი სახლია, რომელსაც ამ ეტაპისთვის 4 სხვადასხვა ასაკის მაცხოვრებელი ხავს. თითქმის 10 წლიანი არსებობის მანძილზე საქართველოს მასშტაბით ორგანიზაციამ ხელი ხელს შეძლო ათობით ადამიანი დაებრუნებინა საზოგადოებაში. ქალაქ ბათუმში კიდევ 2 მსგავსი საოჯახო ტიპის საცხოვრებლის გახსნა იგეგმება. გამარჯობათ, მოგძანდით. ეს არის საოჯახო ტიპის სახლი. მე ვარ ამ სახლის მენეჯერი ნატო ვახტანგაძე. ორგანიზაცია ხელი ხელს 2011 წელს დაარსდა ბათუმში, ეს რიგით პირველი სახლია. საოჯახო ტიპის სახლებში შეზღუდული შესაძლებლობისა და ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირები მსხვილი ინსტიტუციებიდან გადმოდიან. ასეთი შეიძლება იყოს დიდი ზომის საერთო საცხოვრებელი, ეგრეთ წოდებული პანსიონი, ფსიქიატრიული კლინიკა თუ სხვა. ამჟამად ბათუმის საოჯახო ტიპის სახლში 4 ბინადარია: მარიამი, რუსუდანი, თინიკო და ლაშა. აქ ცხოვრების დადებითი ეფექტი მრავალია. არ აქვთ დაწერილი წესები, თუ როდის უნდა ადგნენ, როდის უნდა იყვებონ, როდის უნდა დალიონ წამალი. წამალი რა თქმა უნდა აქვთ დანიშნულების მიხედვით, მაგრამ რაც შეეხება დანარჩენს, ისინი აკეთებენ იმას, რაც მათ სურს, რა თქმა უნდა ასისტენტის თანდასწრებით. პირველი ეტაპისთვის ნამდვილად უჭირდათ კომუნიკაცია და თვითონ ასისტენტებთანაც შეგუება, მაგრამ ძალიან მალე, როდესაც მიხვდნენ, რომ ეს არის მათი სახლი და აქ ყველაფერი ნორმის ფარგლებში დასაშვებია და არის ეს ერთი დიდი ოჯახი, დღეს ჩვენ უკვე მივახციეთ იმას, რომ ისინი ერთმანეთს ძალიან გვერდით უდგათ. ამ გუნდის წევრობა არის ძალიან დიდი პრიორიტეტი. ეს არის ადამიანები, რომლებიც ღებულობენ ჩვენგან ძალიან დიდ სიყვარულს და ისინიც აბსოლუტურად უკან ამას გვიბრუნებენ. ბათუმის საოჯახო ტიპის სახლის მაცხოვრებლებზე უშუალო ზრუნვა ასისტენტების პასუხისმგებლობაა. ერთ-ერთი მათგანი კი მარინა აბუსერიძეა. ნახევარწლიანი გამოცდილების საფუძველზე ამაყობს მიღწეული შედეგით და შრომის ხელშესახებ პროგრესსაც ხედავს. სახლის მაცხოვრებლები დღითიდღე ივითარებენ ყოველდღიურ უნარებს და სულ უფრო მეტად დამოუკიდებლები ხდებიან. მაისის 28-ში რომ გაიხსნა, დღემდე მუშაობთ. ჩვენ ახლა ამჟამად ვართ 5 ასისტენტი. ჩვენი მოვალეობაა შევასწავლოთ ყველაფერი აბსოლუტურად დაწყებული საჭმლის მომზადებიდან მოწესრიგება თავისი თავის. პირველად ყველანი იყვნენ სხვანაირები აქ რო ჩამოვიდნენ, საადილს საუზმეს ინზადებენ, ალაგებენ, მაღაზიაში დადიან, ვაჭრობენ რაც მათ უნდათ სურვილისამებრ და მივახციეთ ძალიან ბევრ ამას მივახციეთ ურთიერთობას ერთმანეთის მიმართ, რომ ისინი ადრე უცხოები იყვნენ და ეხლა ისინი არიან ერთი ოჯახის წევრები. 20 წლის მარიამ ოსიაშვილი მარტყოფიდან გადმოვიდა ბათუმის საოჯახო ტიპის სახლში საცხოვრებლად. ბათუმში ყოფნა მოსწონს. როგორც თავად გვიყვება, აქ თავისუფლად გრძნობს თავს და სხვადასხვა ხელსაქმითაცაა დაკავებული. მალე კი პროფესიული განათლების მიღების გზაზე დადგომასაც აპირებს. მისი სამომავლო ინტერესები კულინარიული უნარების განვითარებას უკავშირდება. ჩემი ერთი დღე მეგობრებთან გავდივარ, წეღა როგორც გითხარით, მეგობარი მყავს და იმასთან მივდივარ ხოლმე და იქ ვლაპარაკობთ ყავას მასმებს და ვერთობით ერთად. სწავლით ჯერ არა, ეხლა უნდა დავიწყო სწავლა. კოლეჯი არის, სადაც საჭველების გაკეთება და ეგეთი რაღაც უნდა ვისწავლო. ამ სივრცეში ეს აქაც მეგობრები მყავს, მას ასისტენტები, ჩვენი მენეჯერი. კიდე ეზოში გავდივარ მეგობრებთან ვერთობი ეზოში. ხატავ კიდევაც, ღერი ვართ ერთად. რუსუდან ბაბუნაშვილია ჩვენი რეპორტაჟის მომდევნო გმირი. ქუთაისის ფსიქიატრიულ კლინიკაში გატარებულ პერიოდს ნეგატიურად იგონებს. რეჟიმი, სიმკაცრე, დისციპლინა ამგვარად აღწერს განვლილ წლებს. ახლა კი ბათუმის საოჯახო ტიპის სახლში ისიც თავისუფლად გრძნობს თავს. ყავს მეგობრები, თანამოაზრეები. რუსუდანს ბათუმში გადმოსვლის შემდეგ სამსახური და საკუთარი შემოსავალიც ჰქონდა, თუმცა პანდემიური ვითარების გაუარესებამ ის სამსახურს დროებით ჩამოაშორა. ფსიქიატრიაში ძალიან ჩაკეტილი ვიყავი, რეჟიმი იყო, როცა ვიგინდოდა ადგომა, ვერ დგებოდი.
თავისუფლად ვერ ვიყავი, რა, დაძაბული ვიყავი, ჩაკეტილი ვიყავი და თავისუფლად დავარ ძალიან. საჭმელს ვაკეთე, ვასუფთავებ, სამზარეულოს ვალაგე ხვეტავ, წმინდა, დამძივარ სამხურში, ზღვაზე, სახინკლეში, მაკდონალდსში ვიყავით, ყველა ვიყავით და ეზოშიც გავდივარ, რესტორანში მუშაობდი. ეხლა ცოტა პანდემია და შეწყვეტილია და იმიტომ ისვენებს. აქ მინდა, კარკეთავა, რა, ყველა სუყვარვარ და ყველა მარინა, ლიანა, ნატო, ძალიან მიყვარს. მაშო და რა ვიცი, მაია და ყველა ხათუნა და მარინა, ძალიან დიდი მადლობელი ვარ მარინასი და ყველას, ნატოსი, ჩვენი მენეჯერის გადასარევი ძირფასი მენეჯერი ხარ. სახლის კიდევ ერთი ბინადარი 37 წლის თინიკოა. თინიკო ბათუმის საოჯახო გარემოს თბილისიდან შემოუერთდა. სხვა მაცხოვრებლების მსგავსად, ბათუმში აქამდე გატარებული დღეები და აწმყო მხოლოდ და მხოლოდ დადებით ემოციებთანაა დაკავშირებული. კაი დაბადებზე გადამიხადეს კიდე, კაი დაბადების დღე, ფომარილი მქონდა, კიდე ტოტი მქონდა, ლამაზი ტოტი მქონდა, კარეცეინ გულაბურაში, ზღვაზე. მუზეუმში დავდივარ კიდე და ნისტეტები მიყვას კიდე. მარინა ხათუნა ძალიან მინდა რომ ჩამოვიდეს მა დედაჩემი და ნახოს კიდე. ბათუმის საოჯახო სახლში ცხოვრების მთავარი მოტივაცია ლაშასთვის მეგობრების შეძენა იყო. სწორედ მათთან ერთად ატარებს ის დროის უდიდეს ნაწილს. ლაშას გატაცება ხატვაა. აქ მოედი იმისთვის რომ მეგობრებთან ერთად ვიყესო და მინდა რომ ჩემი მეგობრები ჩემ გვერდით იყვნენ და მინდა რომ ყოველთვის მათ გვერდში დავუდგე. მიყვარს ხატვა, კუბიკების საწყობა. ძალიან კარგად გვწნობ აქ თავს. ორგანიზაცია ხელი ხელს ბათუმში გაფართოებას და კიდევ ორი საოჯახო ტიპის სახლის გახსნას გეგმავს. უკრაინა რუსეთის მხრიდან თავდასხმის რეალური საფრთხის წინაშე დგას. უკვე რამდენიმე კვირა, რაც მსოფლიო თვალსადევნებს რუსეთსა და დასავლეთის ქვეყნებს შორის მიმდინარე მოლაპარაკებებს. 26 იანვარს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ნატომ კრემლის მოთხოვნებისა და უკრაინის საზღვრებთან განვითარებული მოვლენების საპასუხოდ რუსეთს წერილობითი დოკუმენტი გაუგზავნეს. ამერიკის სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის განცხადებით, ამერიკა კვლავ მხარს უჭერს ნატოს ღია კარის პოლიტიკას. უკრაინა რუსეთის საზღვრებთან ამ ეტაპის არსებულ ვითარებასა და საკითხის ირგვლივ მიმდინარე დისკუსიებს მიმოვიხილავთ გიორგი ბილანიშვილთან ერთად. ის რონდელის ფონდის მკვლევარია, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში სკაიპის საშუალებით გვერდთება. ბატონო გიორგი, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. მოგესალმებით. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. ბატონო გიორგი, საუბარი დავიწყოთ კონკრეტულად უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუციის ტექსტის პროექტზე საუბრით, რომელიც ქართულმა ოცნებამ მოამზადა და სადაც რუსეთის ფედერაცია ნახსენები არ არის. მამკა მდინარაძის განცხადებით ყველა სიტყვა და ფრაზა საქართველოს ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარეობს და რეზოლუცია მთლიანად დაცლილია პროვოკაციული და პოპულისტური რიტორიკისგან. პირველ რიგში, როგორ შეაფასებდით ამ ტექსტს და ასევე ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს პოზიციონირებას რუსეთ-უკრაინის საზღვართან მიმდინარე მოვლენების პარალელურად? Ну, ძალიან რთულია, ასე ვთქვათ მარტივად და მშვიდად შეაფასო ეს ყველაფერი. საქმე ის გახლავთ, რომ ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის იმ პოლიტიკის გაგრძელება, რასაც ქართული ოცნება ატარებს დიდან ხელისუფლებაში მოსკოვსა. ეს არის ეგრეთ წოდებული არგაღიზიანების პოლიტიკა. და გვარწმუნება, რომ ამ არგაღიზიანების პოლიტიკამ მოიტანა დადებითი შედეგები. შედეგი ამ არგაღიზიანების პოლიტიკის ის არის, რომ ლამის ყოველდღიურად გრძელდება ბორდერიზაცია, რუსი ოკუპანტები წევენ საოკუპაციო ხაზს საქართველოს ტერიტორიის სიღრმეში და საქართველო კარგავს ახალ ტერიტორიებს. ეს არის აი ძალიან მარტივი ხელშესახები შედეგი. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ რეზოლუციაში, უკრაინის მხარდაჭერის რეზოლუციაში, როცა დღეს მთელი მსოფლიო საუბრობს იმაზე, რომ რუსეთი ამზადებს სამხედრო აგრესიას უკრაინის წინააღმდეგ, არ ვახსენებთ რუსეთის ფედერაციას, ეს ჩვენ ეროვნულ ინტერესებს კი არ ემსახურება, პირიქით მის საწინააღმდეგო მოქმედებს, რადგან აჩვენებს, რომ ჩვენ აღარ დგავართ მყარად ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე და არ უჭერთ მხარს ჩვენ პარტნიორ უკრაინას, რომლის უსაფრთხოების საკითხი
პირდაპირ არის დაკავშირებული ჩვენ მსახურებასთან, რადგან რუსეთი უკრაინის ძინავდე იბძვის არა მხოლოდ უკრაინაზე კონტროლის აღსადგენად, არამედ თლელ საბჭოთა სივრცეზე, მათ შორის საქართველოზე საკუთარი ექსკლუზიური კონტროლის აღსადგენად. დიახ, ბატონო გიორგი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის განვითარებული სცენარები, რომლებსაც სამაოცნებელი როგორც შეიძლება რომ განვითარდეს, საუბრობენ ამ დისკუსიაში შემოდის ბელარუსის როლიც, სადაც მძიმე ტექნიკა არის თამოყრილი შეიძლება ითქვას, თუმცა აქ საუბარია რუსეთ-ბელარუსის შორის ერთობლივ წვრთნებზე იყო საუბარი. საინტერესოა თქვენი მოსაზრებით, განიხილავთ თუ არა ბელარუსს ამ შემთხვევაში უკრაინის წინააღმდეგ მეორე ფრონტად, შესაძლებელია თუ არა ვიხილოთ, რომ სწორედ ეს ტერიტორია გამოიყენოს რუსეთის ფედერაციამ უკრაინაზე შეტევისთვის. იცით როგორ არის? ეხა გასაგებია, რომ რუსეთი საუბრობს იმაზე, რომ იქ საკუთარი სამხედრო ძალები ბელარუსში შეიყვანა არა უკრაინის ძინავამდე სამხედრო იერიშის განსახორციელებით, არამედ სამხედრო წვრთნებისთვის. ზოგადად რუსები საერთოდ იმასაც ამბობენ, რომ არანაირ სამხედრო ოპერაციას არ ამზადებენ უკრაინის ძინავამდე. ბუნებრივია, ისინი ამას არ აღიარებენ. ხო? ყველა ვარიანტში მოხდება თუ არა სამხედრო შეტევა და ბელარუსის ტერიტორიის გამოყენება უკრაინის ძინავამდე სამხედრო იერიშისთვის, ის რასაც აკეთებს რუსეთი ბელარუსთან მიმართებაში, მისთვის მომგებიანია, რადგან ბელარუსი ისე რაც დაშორებულია, გაუარესებულია გასული წელს ჩატარებული საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, უკიდურესად გაუარესებულია დასავლეთთან ურთიერთობები, მის წინააღმდეგ მოქმედებს სანქციები და მას შემდეგ მოყოლებული რუსეთი ცდილობს, რაც შეიძლება მაქსიმალურად გაზარდოს საკუთარი გავლენის на Беларуси და ყოველგვარი შანსი მოუსმო სამ ქვეყანას, რომ რაღაცნაირად შეატრიალო საკუთარი ურთიერთობები დასავლეთთან. ამითაც საკუთარი სამხედრო ძალების განთავსებით ბელარუსის ტერიტორიაზე ის ცდილობს იმის დემონსტრირებას, რომ ბელარუსი მისი მოკავშირეა, მასთან ერთად არის მზად, რომ იბრძოლოს დასავლეთის ძინავამდე და მათ შორის გაყვეს მას უკიდურეს ქმედებებში, ისეთში როგორც არის სამხედრო ოპერაცია უკრაინის ძინავამდე. ბატონო გიორგი, ასევე საყურადღებოა ვაშინგტონის წერილობითი პასუხი უსაფრთხოების იმ გარანტიებზე რუსეთის მიმართ, რაც მანამდე დასავლეთ სწორედ რუსეთმა შესთავაზა. ჯერჯერობით უცნობია ამ დოკუმენტის დეტალები, თუმცა გაკეთდა საჯარო განცხადებები და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და საყურადღებო დეტალი სწორედ ის არის, რომ ნატოს ღიაკარის პოლიტიკა კვლავ ძალაშია. ერთგვარად რომ შეაფასოთ სწორედ საჯარო განცხადებებზე დაყრდნობით, როგორი პასუხი დაუბრუნა ვაშინგტონმა და ნატომ რუსეთს? თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ამაზე უკვე არის საუბარი და ეს ასეც იყო მოსალოდნელი და რუსებსაც რუსულ მხარესაც ობიექტურად ასეთი მოლოდინი უნდა ჰქონოდა, რა ძალიან კარგია. აქ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ ვაშინგტონმა იმ თავითვეს ვიდრე პასუხს გამოაგზავნი და ღიად განაცხადა, რომ მისი პასუხი შეთანხმებული იყო უკრაინასთან და მის ევროპელ მოკავშირეებთან. ბუნებრივია, რომ უკრაინასთან და ევროპელ მოკავშირეებთან შეთანხმებულ პასუხში ისეთი არაფერი აისახებოდა, რაც რუსეთის ინტერესებს მაინდამაინც წაადგენდა. პირველი კომენტარებიც რუსეთის მხრიდან ამ თვალსაზრისით ადეკვატურია და ადასტურებს იმას, რომ ისინი არ არიან კმაყოფილი მიღებული პასუხით. არ გამოხატავენ ამას ამ თავიანთ უკმაყოფილებას ძალიან ხისტი ფორმებით, რაც ასევე ყურადღება მისაქცევი ფაქტორია, მაგრამ ლავროვმა, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა, დღეს უკვე გააკეთა კომენტარი ამ საკითხის თაობაზე, ახსენა ის, რაზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ და საერთო კონტექსტი მის საუბრის ზუსტად ის იყო, რომ რუსული მხარე ასე ვთქვათ, მოლოდინი არ გამართლდა. შემდეგ რა ქმედებებს განახორციელებს რუსეთი, როგორც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, ამას რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი გადაწყვეტს და ამ საკითხის თაობაზე, და უკვე ყველასთვის ცნობილია პოზიცია, იმიტომ რომ ამერიკულმა მხარემაც არაერთხელ, მათ შორის სახელმწიფო მინისტრის დონეზე განაცხადა, რომ შემდგომი მოქმედებების თაობაზე გადაწყვეტილება, მხოლოდ რუსეთის შემდგომი მოქმედებების თაობაზე გადაწყვეტილება რუსეთში მხოლოდ ერთ-ერთმა ადამიანმა, რუსეთის პრეზიდენტმა იცის, რაც
საკუთარი მხარდაჭერა მოკლედ არაერთგზის დაგვანახეს ბოლო პერიოდში ჩვენ ვაკურდებით რამდენიმე ათეული დასეული საბრძოლო ტექნიკაც გაუგზავნეს, მათ შორის იყო ფინანსური მხარდაჭერაც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. საინტერესოა ამ დაპირისპირებაში ამერიკის შეერთებული შტატების როლი როგორი იქნება. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ პრეზიდენტ ჯო ბაიდენის განცხადებებით და ასევე ზოგადად აშშ-ში როგორც სახელმწიფო რა ტიპის განცხადებებს ავრცელებს, მისი როლი რო გვითხრათ, რა როლი ექნება მას მოლაპარაკების მაგიდაზე და ზოგადად თუნდაც აღმოსავლეთ ევროპაში მიმდინარე პროცესებზე. ძალიან მნიშვნელოვანი როლია. ბაიდენის ადმინისტრაცია განსხვავდება მისი წინაპორბედისგან ერთი მნიშვნელოვანი გარემოებით. ეს გახლავთ ის, რომ ის ცდილობს, ასე ვთქვათ, თავიანთ მოკავშირეებთან და პარტნიორებთან ტრადიციული, ასე ვთქვათ, მჭიდრო ურთიერთობების აღდგენას და ეს არის მთავარი მახასიათებელი ბაიდენის ადმინისტრაციის. ამერიკის შეერთებული შტატები უკვე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს აი ამ უკრაინის გარშემო მიმდინარე პროცესებში. ის მაქსიმალურად ცდილობს სიტუაციის დეესკალაციას და ის ქმედებები, რაზედაც თქვენ ისაუბრეთ, დამატებით ამისა, ის სანქციები, რომელიც აი თავის პარტნიორებთან ევროპაში შეთანხმებები, რომელზედაც უკვე წინასწარი შეთანხმება მიღწეული და რომელიც ძალიან სერიოზულ ზიანს მიაყენებს რუსეთს, თუ კი გაბედავს უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო ინტერვენციის დაწყებას, ყველაფერი ეს მთლიანობაში ჯერჯერობით მნიშვნელოვან ფაქტორს წარმოადგენს იმის სასარგებლოდ, რომ საბოლოო ჯამში რუსეთმა ხელი აიღოს უკრაინის წინააღმდეგ ახალ სამხედრო ავანსს. დიახ, საინტერესოა, ასე ბატონო გიორგი, ბოლო პერიოდში, ასეც ყველაზე მეტად ვაკურდებოდით, ეს იყო საერთაშორისო ფინანსური ოპერაციების თვალსაზრისით, ეგრეთ წოდებული სვიფტიდან რუსეთის გათიშვის საკითხი, რომელიც, ნუ მოკლედ, ესე შეფასდა, რასაც ვაკურდებოდით, თუ ეს მოხდა, ეს იქნება ყველაზე მკაცრი ნაბიჯი და ფაქტობრივად რუსეთს ძალიან დიდი ფინანსური პრობლემები შეექმნება. აი, თქვენ განიხილავთ თუ არა აი ამ მექანიზმის გამოყენება, ზბერმა ესედაც შეაფასა, თუ ეს ნაბიჯი გადაიდგა, უკან დასახევი გზა ნამდვილად არ არის, რამდენად თქვა, ესე თქვა, შეიძლება ითქვას მექანიზმია, რომ რუსეთის ვლადიმერ პუტინის ამბიციები შეაკავოს და აკონტროლოს სწორედ სვიფტმა. ძალიან სერიოზული მექანიზმია, მაგრამ ამაზე საუბარი ჯერ კიდევ დეკემბრის დასაწყისში იყო, მას მერე კიდევ უფრო გაფართოვდა, ასე ვთქვათ, და კიდევ უფრო სერიოზული გახდა ეს სანქციების ჩამონათვალი. მათ შორის შეიძლება ვახსენოთ მაგალითად რუსეთის ბანკებისათვის საერთაშორისო გადარიცხვების შეზღუდვა. რაც თავარია, ბოლო ხანებში რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმირ პუტინის წინააღმდეგ პერსონალურ სანქციებზედაც გაკეთდა საკმაოდ მკაფიო განცხადება და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. ამერიკის შეერთებული შტატები ცალსახად საუბრობს იმაზე, რომ სანქციები რუსეთისთვის იქნება ძალიან სერიოზული ზიანის მომტანი და გასაგებია, რომ როცა ქვეყნები და ქვეყნის ლიდერები ასეთ სერიოზულ განცხადებებს აკეთებენ, ამ სერიოზულ განცხადებებს შემდგომში საჭიროების შემთხვევაში სერიოზული ნაბიჯებიც მოყვება. ამიტომ ეს ყველაფერი მაინდამაინც ნათელ პერსპექტივას რუსეთის გარშემო არ უნდა ქმნიდეს. ბატონო გიორგი, როდესაც საუბრობთ უკრაინის მხარდაჭერაზე, საერთაშორისო მხარდაჭერაზე, საინტერესოა კონკრეტულად საფრანგეთის და გერმანიის პოზიცია და ერთგვარად პოლიტიკა, რომლებიც ძირითადად ვითარების განმუხტვის სხვა გზების მოძიებას ცდილობენ. მაგალითად, გერმანიის გადაწყვეტილება გაჟღერდა გუშინ იარაღის სანაცვლოდ 5000 ერთეული ჩაფხუტი გაუგზავნოს უკრაინას. გერმანიის მსგავსი პოზიციონირება ამ საკითხში რით აიხსნება და რეალურად მათი მხრიდან უფრო მეტად მკაცრი ტონი როგორ ფიქრობთ იქნება თუ არა რუსული საფრთხის შეჩერების წინაპირობა? თვითონ გერმანული მხარე საკუთარ პოზიციას შემდეგნაირად ხსნის, რომ მას იარაღის მიწოდება უკრაინისთვის პირიქით კონფლიქტის ესკალაციის ხელშეწყობად ეჩვენება და ჩვენ მიაჩნია და ამიტომ თუ დეესკალაცია არის მიზანი,
ასე ვთქვათ, იარაღის მიწოდებისგან თავი უნდა შეიკავოს. ასე განმარტავს საკუთარ პოზიციას. ბუნებრივია, რომ ხა ამ განმარტებაში არის სიმართლის ნაწილიც გერმანული მხარის გადასახედიდან, მაგრამ არის რუსეთის ფაქტორი, რომელსაც გერმანიის პოლიტიკური ისტაბლიშმენტი ძალიან დიდი ხანია, ასე ვთქვათ, ანგარიშს უწევს. თავარი აქ მეორე საკითხიც არის. გასაგებია, რომ გერმანიის მხრიდან ჩვენთვის ძალიან არასასიამოვნოა, ასე ვთქვათ, ამ ტიპის მდებები და ჩვენ უფრო კაფე პოზიციის დაფიქსირებას მოვითხოვთ, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ისიც, რომ აი იმ სანქციებზე რომ ვისაუბრეთ, ეს სანქციები, როგორც ამერიკული მხარე გვარწმუნებს, შეთანხმებულია მის ევროპელ და ნატო მოკავშირეებთან. მათ შორის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გერმანია და საფრანგეთი იგულისხმება, რადგან ეს ორი სახელმწიფო ძალიან მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, როლს ასრულებს ევროპულ და ევროატლანტიკურ უსაფრთხოების უზრუნველყოფისას. შესაბამისად, სანქციებზე დათანხმება და ჩვენ აქვე არ უნდა დავივიწყოთ ის გარემოებაც, რომ სანქციები თან მიმართებაში უკვე არსებობს ევროპული და ევროატლანტიკური ერთიანობა და სხვადასხვა ტიპის სანქციები რუსეთის ძინავამდე 2014 წლის შემდეგ გამოქმედა, რაც რუსეთმა ყირიმის ანექსია და აღმოსავლეთ უკრაინას სამხედრო აგრესია დაიწყო. გერმანიას მიუხედავად ასე ვთქვათ, ზოგადად რბილი პოზიციისა რუსეთის მიმართ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს იმ თვალსაზრისით, რომ ეს ევროკავშირის სანქციები ამ დრომდე გრძელდება რუსეთის წინააღმდეგ და არა მხოლოდ გრძელდება, არამედ ხარისხობრივად და რაოდენობრივად დღემდე იზრდებოდა. ამიტომ ეს ამ კუთხითაც ასე ვთქვათ, უნდა შევხედოთ გერმანიის პოზიციას და უნდა გავითვალისწინოთ, რომ მისი მიდგომები საკმაოდ მნიშვნელოვანია და არსებითი გავლენა აქვს რუსეთის შეკავების პოლიტიკის ფარგლებში. ბატონო გიორგი, საუბრის შეჯამებისკენ წავიდეთ, აქ გარდაზემო ჩამოთვლილი ფაქტორებისა ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ საუბარი დაიწყო უკვე ნატოში ინტეგრაციის საუბარზე, იქნება დადგა თუ არის მომენტი, რომ რაღაც კუთხით დაჩქარდა ეს უკრაინის ინტეგრაცია, ნატო სამიტიც უკვე ახლდება და საინტერესო ასევე ისიც, რომ რუსეთმა უკვე შავი ზღვის აკვატორიაშიც დაიწყო საკუთარი ძალების გადაადგილება, საზღვაო ძალების გადაადგილება. თქვენ დასაწყისშივე თქვით, რომ უკრაინისში მომხდარ ნებისმიერ თქვათ მოვლენას, ეს თუ იქნება მკაცრი ექსკალაცია ომი და ასე შემდეგ, პირდაპირი გავლენა ექნება საქართველოსაც, ხო? აი აქედან გამომდინარე საინტერესოა ნატოს ხედვა თუნდაც უკრაინის საქართველოს და უკვე მოლდოვის მიმართებაში. სამომავლოდ შეიძლება თუ არა, რომ ჩვენი ინტეგრაცია რაღაც კუთხით დაჩქარდეს, თუ ნაადრევი ამაზე საუბარი, რადგან უკვე ასე დისკუსიის ნაწილიც გახდა სწორედ აი ეს საკითხი. იცით, მოლდოვის თაობაზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მოლდოვას ნატოსთან მიმართებაში ნეიტრალიტეტის პოლიტიკა გაცხადებული. რაც შეეხება უშუალოდ უკრაინას, საქართველოს თაობაზე და ასე ვთქვათ, იმ პირობებში, როცა ჩვენ ამ ეგრეთ წოდებულ არგეზიანების პოლიტიკას ვატარებთ, ძალიან რთულია ახლა ვისაუბრო, რომ ჩვენს გარდა სხვები უფრო მოინდომებენ ამ ჩვენ ნატოში ინტეგრაციას. რაც შეეხება უკრაინის საკითხს, ბევრი რამე იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ განიმუხტება, ასე ვთქვათ, რა გაგრძელება მოყვება ამ უკრაინის გარშემო შექმნილ კრიზისს. დღეს წინასწარ იმის თქმა დააჩქარებს ეს ყველაფერი, რაც ხდება უკრაინის გარშემო მის ნატოში ინტეგრაციას თუ პირიქით კიდევ უფრო დროში გააჭიანურებს ამ პროცესს. ძალიან რთულია, იმიტომ რომ ჯერ პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, ძალიან რეალური ჩება მოვლენების განვითარების სხვადასხვა სცენარები, მათ შორის სამხედრო ესკალაციის სცენარიც და ამ ყველაზე უფრო უარეს სცენარის განვითარების შემთხვევაში, რა შედეგების წინაშე დადგება უკრაინა, რა შედეგების წინაშე დადგება თავად რუსეთის ფედერაცია და მთლიანად რეგიონი და როგორ ასე ვთქვათ, გადაიხედება გავლენის და არსებული ძალთა ბალანსი არამხოლოდ უკრაინასთან მიმართებაში, არამედ პოსტსაბჭოთა სივრცეში, ამაზე საუბარი ჯერ ნაადრევია და მეც რა თქმა უნდა მიჭირს.
დიდი მადლობა ბატონო გიორგი გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი ბილანიშვილი რონდელის ფონდის მრევალი იყო ჩვენ სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ გემშვიდობებით და უკვე ჩვენს ბოლო ვიდეოსაც უნდა გადავიდეთ, რომელიც ვაქცინაციის პროცესს ეხება. კი, ტრადიციულად უნდა შემოგთავაზოთ გადაცემა ჰეშტეგის კამპანიის ვაქცინა გვიცავს, ფარგლებში მომზადებული ვიდეო, ამბავი და გამოცდილება კონკრეტულად ვაქცინასთან დაკავშირებით. საყურადღებო COVID სტატისტიკის პარალელურად კვლავ უნდა გვახსოვდეს ის გზები, რომლებიც უფრო მეტად უსაფრთხო გარემოს შეგვიქმნის. ეს არის ვაქცინა, პირბადე და სოციალური დისტანცია. ჩვენ ვიდეოს დაგიტოვებთ და ამით დაგემშვიდობებთ. ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ხუთშაბათს ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ზუსტად 19 საათზე. კარგად ბრძანდებით. ნახვამდის. გამოცხადებული ვარ. მყავს შვილები, შვილიშვილები. ხო და თავს ვიცავ, რომ გევიკეთო ვაქცინა. ბეშუმში ვიყავ და სპეციალურად ჩამოვედი. ჩამოვედიო, გავიკეთო. დღეს მეუღლე იკეთებს, ხვალე მე ვიკეთებ. ეს არის აუცილებელი, ყველამ უნდა გავიკეთოთ. დღე და ღამე მაგას ტელევიზია მაგას ლაპარაკობს, მაგას გვეხვეწება, რომ გაიკეთეთ, გაიკეთეთ. აბა ხო, ეს სოფლიო, ეს ხო ტყვილი არაა, ბიჭო და ღამე. ზოგიერთი ერთეული რაღაცას წეილაყებს, მაგრამ ეს არის ნამდვილად კატასტროფა და უნდა გავიკეთოთ ყველა. ბავშვობაში ზრუკში ლემს გვიკეთებდნენ. სკოლაში რო ვიყავით, მე ვაქცინა იყო, რაღაცა იყო, რომ და ასია ესეც ახლა რაღაცა, ხო ხედა, გავაკეთოთ და ეს. გინდა არ გინდა. დაჟე სავალდებულოა ეს, თავრობა უნდა დაავალოს ყველას და გააკეთოს და. მე ქორწილი მეზობელმა დამპადიჯა, ფული გაუგზანე, ხო და არ წევლა, რატო წევიდი ახლა, ხუცუმა კაცმა წედი და რა ვიცი, ან ევკიდო, ან ავკიდო ვინმეს და რა ვიცი და ყველაფერი ასია. და ყველა მას უნდა დავიცავოთ ხენაც. და ქორწილები არ უნდა გავაკეთოთ თავშეყრა, არ უნდა გქონდეს დაბადების დღე აღარა საჭირო. სახში გააკეთე კაცო. აღარა 50-100 კაციანი დაბადების დღე და რა ვიცი, გრიალი, ხო ხედავ, კატასტროფა. ხო და ასია, რა ვიცი და ყველაფერი, ყველაფერზე მოფთხილება გვინდა ახლა. მე მერტით გადავიტანთ ამას და მე ქორწილიც ვქნათ და ქეიფიც და რა ვიცი და რაც რამდენიც დავაფკოლეთ, იმდენი გავაგზელებთ მემრე და რა ვიცი, ასეთ ყველაზე რთულად არის ექიმობა. დღე და ღამე მაგათ არცინვა. ავატყო, ისე ავატყობთან ძნელია COVID-თან მომსახურება, ხო ხედავ, ძალიან ძნელია და საქართველოში უკვე თანათან უკვე გეიჩნდა ხალხი და ეს ხალხი ცოდვა. ეს უნდა გავიკეთოთ, რომ რაცა პროცენტულად დაიკლოს 40 გუშინ მოკდა, 40 დღე, ეს უკვე კატასტროფა. რომ თანდათანობით წავა ვაქცინაცია, სოფლიო ამას ამბობს და ეს უნდა გავიგოთ, რომ გავიკეთოთ, გადავრჩეთ, გადავარჩინოთ ქვეყანა. გამარჯობათ, მე გახლავართ ირაკლი სურმანიძე, აჭარის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლ არსიანის მოცეკვავე მსახიობი, ავიცერი ფაიზერით. ვარ საკმაოდ ბედნიერი, რომ უფრო კომფორტულად გრძნობ თავს ვიდრე მანამდე და მოუწოდებ თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ ქართველს, რომ აუცილებელია, რომ ავიცრათ და მოუფრთხილდეთ საკუთარ ნათესავებს, ოჯახის წევრებს, საკუთარ თავებს, კოლეგებს და ასე შემდეგ.